15 წლის ვიღავი პირველ დრო წავიკითხე. აბსოლუტურად სხვანაირად დაღვიქვი, ვიდრე მერე როდესაც წავიკითხე. მერე კიდე მერე წავიკითხე და ცოტა ხნის წინაც გადავიკითხე. და ნუ ძალიან საოცარი კლასიკური რომანია, რომელიც როგორ გითხრა, გაუძლო ყველაფერს. ძალიან საბრალოც არის, ხო? ეს საბოლოოდ გაკეთდება ეს ქალი. თავიდან ნუ ბევრი ემოციას იწვევს და ბევრი ვთქვათ კუთხით ხედავ ამ პერსონაჟს და ამითი არის ძალიან საინტერესო. ეს არის უდიდესი მწერალი და იცით რა არის ენა, მისი ენა, ეს არის არაჩვეულებრივი, იმიტომ რომ მახსოვს, როდესაც ვკითხულობდი, დრო ისე გადიოდა, რომ ვერც ვასწრებდი. აი გამიფრინდა დრო რო ვკითხულობდი. იმდენად ჩართული ვიყავ. ეკრანიზაცია ყოველთვის, ვთქვათ, ის არ არის არასოდეს, რასაც შენ ელოდები, მაგრამ ეს გამონაკლისი იყო, ეს იყო არაჩვეულებრივი ეკრანიზაცია. ყოველთვის მინდოდა ანა კარენინას თამაში. და დიდხანს ამას არ ვამბობდი. მაშინ როდესაც ვიყავი უმცროსი ანა კარენინაზე, როდესაც ვიყავი მისი ტოლი, ცოტა უფროსი, ცოტა მეტი უფროსი და უკვე მივხვდი, რომ აღარ ვითამაშებ ამ როლს და ამიტომ უკვე ხმამაღლა ლაპარაკობ. ყოველთვის ჩუმად ამას არ ვამხელდი.